უცხოეთი პროფესიული განვითარება აჭარაში მიღწევები და შედეგები თემასთან დაკავშირებით დღეს ინგლისური ენის პედაგოგებისთვის კონფერენცია გაიმართა. აჭარის რეგიონის ინგლისური ენის მასწავლებლებმა ბრიტანეთის საბჭოსა და აჭარის განათლების სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად პროფესიული უნარების მუდმივ დახვეწასა და გამოწვევებზე ისაუბრეს. ასევე განიხილეს საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ შემუშავებული პროფესიული განვითარების სქემა. ინგლისური ენის უფრო ეფექტური და თანამედროვე სწავლების პროექტის ფარგლებში 35-მდე პედაგოგი გადამზადდა. დღევანდელი პროგრამის ფარგლებში მასწავლებლები, როგორც პროგრამის ფარგლებში დაგეგმილი და განხორციელებული აქტივობების შესახებ მიიღებენ ინფორმაციას, ასევე გაეცნობიან იმ შესაძლებლობებს, რომელიც მასწავლებელთა პროფესიული განვითარების კუთხით არის ხელმისაწვდომი დღეს საქართველოში. დაახლოებით 35-40-მდე პედაგოგი გადამზადდა. ახლა ამ დროისათვის 50 საჯარო სკოლაზეა საუბარი და ჩვენ თავის მხრივ კიდე ვიმედოვნებთ იმას, რომ ეს პროექტი კიდე გაგრძელდება მომავალ წელს და უკვე ასე ვთქვათ, გადავალთ და მოვიცავთ მუნიციპალიტეტს.